ზოდან სადარბაზოში და ეხა შედავართ რაღაც საღამოა, გენერატორი აქვს ვიღაცას და იქ შევიკრიბეთ. და ვიღაცა მოიყვანა სტუმარი გოგონა ფრანგი წითელი ჯურიდან. სხვა ფრანგი არ ჩამოდიოდა მაშინ. დაზღვევის გარეშე. და რახან ეს ფრანგი იყო და ჩვენ არც ერთმა ფრანგული არ ვიცოდით, არც ინგლისური. ამას ну რაღაცა პატივიროცეთ ჩაურთეთ CNN-ით. თვითონ ამ გოგოს ცოდნია რუსული და თქვა რომ კარგია რომ CNN-ი ჩამირთეთო, მაგრამ რაც ახავარო, აი ფრანგული არაფერი მომისმენიაო რა. და ერთ-ერთმა ჩვენმა გვარდიელმა მეგობარმა არ არის პრობლემაო, მეშვიდე არხი იყო ესეთ საკაბელო. დაარეკა მეშვიდე არხში და უთხრა რომ ეს CNN-ი გამორთეთ ახლა და რამე ფრანგული ჩართეთ, თორე ამოვალ მანდო. თან სახელი უთხრა უკვე ნამყოფი იყო. და შემოტრიალდა და გოგოს უთხრა ახლა იქნება. ეს ის გოგოს CNN-ს უყურებს და უწევ და ჩაირთო TV5. აი თვალები გადმოუცვი. წარმოიდგინე, ქვეყანაში ვიღაცა ბომჟმა ფორმიანმა სადღაც დარეკა. სადღაც დარეკა და CNN-ი გათიშეს. თქვა რომ გავიქცეთო ეგრე. ეს ვიღაცა ბომჟმა ზედმეტია.